Tina. Tina, gamarjoba. Gamarjoba. Როგორ ახარ Tina, ა? Აგული. ხო. არ დამიწყო ახლა ზედმეტი ლაპარაკი. ავალ თქვენებთან და ყველაფერს ვეტყვით რომ ჩვენ ერთმანეთს გვიყვარს ბავშვები. აგული შეიძლება არ დამგუნდა. აბა ესე ვიწანწავოთ ხო ქუჩაფუჩა, ა? შენ ახლა მთრალი ხარ აგული, როგორ ჩვენები არ უნდა მომამზადო? არა, ვითარი მომზადება, ვისთანაც ინტელიგენტური რიტუალები. აგული, შენი ჭირი მე დაწყნარ. მოდი გაკოცო. ა? ნუ გაიგმაროთ. აგული, გენაცვალ. შენ ხომ ჭკვიანი ბიჭი ხარ, მოდი ხვალ გავაკეთოთ ეს საქმე. კარგი? კარგიო ხომ ხვალ დილით. კარგი დილით. ეხლა წავალ რა. აი მაგაცე. წავედი. აი ვინეცელიში, ა? რატომ ხვალ როცა შეიძლება დღეს, ა? რა? ეამ პამ პამ. ეამ პამ პამ. ეამ სამ სამ. ცრა პრა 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 პრა. ეამ პამ პრა პამ. სავამშვიდობოდ გალბატონო, მადლობთ. ჩემი ბავშვები. გამარჯობათ. დაბრძანდით. Ну, ну, ხვდებით გალბატონო. Да. Tina's mama. Салами. ხომ კარგად ბრძანდებით, პატიონულა. დაუძახე იმას. ვინ არის ეს მოიპატონი? აგულიერის თავი. ჩვენი ბიბლიოთეკის აქტივის წევრი. რა უნდა მერე? ეხლა მოგახსენეთ ბატონებო. ეხლა მართალია ძალიან გვიან მოვედი თქვენთან სახლში, რისთვისაც სუყოლას ბოდის გიხდით, მაგრამ მე და თინა ძალიან კარგია შენი ფეხით მოხედ. რა გინდა ამ შტერგოგოსთან? დედა? ძალიან გთხოვთ, ჩემი თანაცები თინას შეურაცხმას ნუაყენებთ. დიახ. შენ ვიძე ოჯახი არა გაქვს? რა გააჭირეთ საქმე? ოჯახი წყავს, ცოლი წყავს და ბავშვების მთელი ინკუბატორი. რა გინდა თქვენ მინ გითხრათ? კაცარ მაგარებთ ყველას ურდგავთ. დაწნარდით, ყველაფერს აგიხსნით. მე და თინიკოს ბავშვებიდან გიყვართ ერთმანეთი. ხო და სიყვარულს გაჩვენებთ ახლა. ხო ხო, აბა რა? ორი ერთზე ხომ? მოდი.